მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ თორნიმე ქობულაშვილი, Snap Fitness-ის თავარი მწვრთნელი და კლუბის მენეჯერი. დღეს შევეცდები მოგიყვეთ თუ რა დევს ამ დიდ ჩავ ჩანტაში და დავიწყოთ. დავიწყოთ ყველაზე მძიმეთი და დიდით, რომელიც აუცილებლად უნდა აღნიშნოთ. ეს არის ჩემი ჯორდანის ბოტასები, რომელიც უკვე დაახლოებით 5 თუ 6 წელია მაქვს. Თავის დროზე ეს ჩემთვის ძალიან დიდი ინვესტიცია იყო, მაგრამ როგორც ხედავთ, ამ ინვესტიციამ გაამართლა და ნავით თუ გადაწყვეტ, რომ ბოტასებში ინვესტირება გააკეთოთ, შეკეთეთ ჯორდანები და არა რაღაც ვირტუალური ბოტასები. გადავიდეთ შემდეგზე. პირველი რაც შეგხვდება, ეს არის დიდი წყლის ბოცა, ეს არის საჩუკარი, არის ასეთი ხუმრობები წყლის დალევასთან დაკავშირებით ხოლმე და ყოველ შემთხვევაში დარბაზში რომ დავდებ ხოლმე არ მეკარგება, მდენად დიდია. ყოველდღიურად ვიყენებ. შემილია ხოლმე იმდენი წყალი მაქვს, რომ სხვასაც გაუნაწილო. შემდეგი ნივთი, რომელსაც გამოვყოფდი, ეს არის დარბაზის პირსახოცი, რომელიც ვთქვათ, უნდა დააფინოთ ხოლმე ტრენაჟორზე, რომელსაც გამოიყენებ, რომ ეს ჰიგიენური ვარიანტია რა, ხომ? სუფად იყოს ყველაფერი და სხვაც არ შეწუხდეს, ვთქვათ, თქვენი ჰიგიენის ნორმებით ან ასე შემდეგ. შემდეგი რასაც გამოყოფდი, ძალიან ბევრი სავარჯიშო მაიკები, სხვადასხვა პერებში, შორტები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ხის ძალიან დიდ მონაკვეთს ვატარებ აქ, სხვადასხვა ფორმაში მიწევს, ანუ ხშირად შეცვლა, შესაბამისად ძალიან ბევრი სავარჯიშო უნიფორმა თან დამაქვს. გადავიდეთ უფრო საინტერესო ჯიბეზე. და ეს არის ანუ სავარჯიშო კამრები, ხელის კამრები, რომელიც გამოიყენება, ვთქვათ, როგორც ესე რომ ვთქვათ, მაღალი წონების სავარჯიშოდ. ანუ როდესაც ანუ ფიზიკურად ხელი ვერ უძლებს ამ მაღალი წონის აწევას, აი ამ კამრით საშუალებით ხელი ეკრუებით და მეორე უფრო მარტივი ხდება ამ წონის აწევა. და ძალიან პრაქტიკული რამ არის. ეს არის ჩემი მარცხენა მაჯის ფიქსატორი, რომელსაც იმის შემდეგ, რაც სამწუხაროდ ხელი მოვიტეხე და მაჯა დავიზიანე, ამის შემდეგ უკვე მაღალ წონებზე მჭირდება ხელის ფიქსაცია, რომ ვთქვათ, შევძლო მაღალი წონების დაჭერა ვარჯიში და ასე შემდეგ. როგორც ასეთი, ანუ შეიძლება გამოიყენოს ანუ ადამიანებმა, რომელსაც შედარებით უფრო სუსტი მაჯა აქვს, შეიძლება გამოიყენონ, ვთქვათ, გაიკეთონ ორივე მხარეს და მაღალი წონებით ივარჯიშონ. ჩემ შემთხვევაში ხოლმე ხოლმე იმისთვის გამოვიყენებ, რომ რადგან მარცხენა ხელი დაზიანებულია. ძალიან საინტერესო სავარჯიშო, ეს არის მაჯის სავარჯიშო. მოტოციკლეტის არევისას ხელი დავიზიანე და შემდეგ გავდიოდი რეაბილიტაციას მარცხენა ხელზე, შესაბამისად დავიწყე აი ამ ჩვენიერი სავარჯიშო მოწყობილობის გამოყენება. აქ თავის კილოგრამების, ანუ სიმძიმების დასაყენებლად და სავარჯიშო ძალიან კარგია. ჩემი რეკომენდაცია მას. შემდეგი ცოტა უცნაური ნივთი, რომელიც ჩემ ჩანთაში შეიძლება იყოს, ეს არის ბეტრიანი. ვარ კლუბის მენეჯერი, მიწევს ბევრი რაღაცის გადაადგილება, შეკვეთა, გაკეთება, რესტავრაცია, წკი და შესაბამისად რავი, ხშირად ვიყენებ ხოლმე, ზომავ და შემდეგ რაღაცა ვთქვათ, შეკვეთებს ვაკეთებ ხოლმე აი ამის გამოყენებით. ვა ეს არის წვერის მოვლის საშუალებები, სავარცხელი. ამას მოყვება თავისი წვერის შამპუნი, წვერის ზეთი. ვინაიდან რადგანაც შეამჩნიეთ, რომ ძალიან დიდ წვერს ატარებ, მოვლა აუცილებელია. ამიტომ ამათ გარეშე ფიზიკურად არ გამოვა. ეს არის ძიმე არტილერია ჩემი თმებისთვის. ფიზიკურად ძალიან აქტიური ვარ. ხშირად ჩემი თმები ვერ უძლებენ ამ დატვირთას და ამიტომ ფიქსაცია მიწევს მათი. მეგონა როგორც ხედავთ, ჩემი ჩანთა დაცარიელ და როგორც ხედავთ, ძალიან ევრი რამ არის. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ეს ყველაფერი მე ყოველდღიურად ჭირდება და თქვენ მოგიწოდებთ, რომ იყოთ აქტიურები, ჯანმრთელები, მეტი იმოძრაოთ და რავი, ატარეთ ის, რაც თქვენ კომფორტ შეგიძლია. წარმატებას გისურვებთ. საინტერესო კოლექცია ჰქონდა? შენ რა დაგაქვს დარბაზში? კომენტარებში გითხარი, ვის ჩანთაში ჩაიხედავდი. ჩვენ შევეცდები დავარწმუნოთ, რომ გვიჩვენოს. აბა, გამოიწერეთ ჩვენი ახი, მომავალ შეხვედრამდე.